სასკოლო სპორტული ოლიმპიადა 2019-ის რეგიონული ტურნირი წყალტუბოს სპორტის სასახლეში გაიხსნა. შეჯიბრი სპორტის 7 სახეობაში მოეწყობა და მასში მონაწილეობას 130 გუნდი მიიღებს. პირველი თამაში ხელბურთში გაიმართა, რომელსაც ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები და მოწვეული სტუმრები დაესწრნენ. დღეს წყალტუბოს მუნიციპალიტეტში სტარტი აიღო იმერეთის სასკოლო სპორტული ოლიმპიადის ფინალურმა ეტაპმა. იმერეთის სამხარეო ადმინისტრაცია და 12-ე მუნიციპალიტეტი 2015 წლიდანვე აქტიურად ხარდაჭერები არიან აღნიშნული სპორტული ღონისძიების წლევანდელ გათამაშებაში 15-ამდე მოსწავლე მონაწილეობდა და დარწმუნებული ვარ, რომ აღნიშნული სახის სპორტული ღონისძიებები მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს როგორც ჯანსაღი ცხოვრების წესის დაკვირდებაში ახალგაზრდებში, ასევე წარმატებული ქართული სპორტული ტრადიციების გაგრძელებას. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავხატო წყალტუბოს მუნიციპალიტეტის თვითმმართველობას, აღნიშნული ღონისძიების ახალ დონეზე ორგანიზებისათვის და დარწმუნებული ვარ, რომ წლევანდელი სპორტული ოლიმპიადა იქნება განსაკუთრებული და წარმატებული ჩვენი ახალგაზრდებისთვის. წყალტუბოს მუნიციპალიტეტი მასპინძლებს ძევანდელი დღეს, რომელსაც ჰქვია ოლიმპიადა, ბავშვების სასკოლო ოლიმპიადა, ჩარსანას ანალოგიური ჩატარდა, სადაც წყალტუბოს მუნიციპალიტეტის ბავშვმა ორმა ჯგუფმა მოიპოვეს მსოფლიო ოლიმპიადაზე გასვლის უფლება და იასპარეზენ ქალაქ კატარში და 2019 წელს ფიქრობ კიდევ უფრო შედეგიანი იქნება წყალტუბოს მუნიციპალიტეტისათვის. რაც შეეხება ბავშვებს, ჩვენ მოხარული ვართ, ჩვენი მიხარია, რახან დღევანდელ დღეს მასპინძლებს წყალტუბოს მუნიციპალიტეტი და უსურვებთ თითოეულ ბავშვებს, წარმატებებს, წინსვლას. გაიხსნა სასკოლო სპორტული ოლიმპიადა, რეგიონული ტურნირი, ღონისძიება დაიწყო ხელბურთის სახეობით. მე მინდა ყველა სპორტსმენს უსურვო წარმატება და მიმოდევნებ, რომ ქუთაისელი სპორტსმენები წარმატებით იასპარეზებენ და მონაწილეობას მიიღებენ მსოფლიო ოლიმპიადაზე. სასკოლო ოლიმპიადის განვლილი წლები და წყალტუბოს გუნდის მიღწევები საქართველოს ბავშვთა და სასკოლო სპორტის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტმა კონსტანტინე ამირეჯიბმა გაიხსენა. აქ იხსნება ხელბურთში რეგიონული თამაშები, იმერეთის რეგიონული თამაშები და მინდა აღვნიშნო, რომ განსაკუთრებით წარმატებული იყვნენ წყალტუბოელი მოსწავლეები შარშა, როდესაც სასკოლო ჩემპიონატზე წარმოდგენილი იყვნენ ორი გუნდით, 1700 სკოლიდან 13 სკოლა მოიპოვა უფლება მსოფლიო ჩემპიონატებში მონაწილეობის მიღებისა და აქედან ორი იყო წყალტუბოს მუნიციპალიტეტიდან. დაჭირთულ ფიზიკურ მზადებასა და მოსალოდნელ წარმატებაზე დღის ამბების გადამღებ ჯგუფს მონაწილეები ესაუბრნენ. ჩვენ მეოთხე წელია უკვე რაც ამ ღონისძიებაში მონაწილეობთ და აქამდე მოვედით ძალიან დიდი ძალისხმევით, ვარჯიშით, ფიზიკური შრომით და იმედი მაქვს, რომ გავიმარჯვებთ და მიხარია, რომ ესეთი ღონისძიებები ტარდება ახალგაზრდებისთვის. ძალიან კარგად მინდის ყველაფერი, ძალიან დიდი მოლოდინები მაქვს, დავდივარ შეჯიბრებებზე და ძალიან კარგ შედეგს ველოდები დღეს, რადგან აქამდე ძალიან ბევრი ვეცადეთ, რომ აქამდე მოვსულიყავით. სასკოლო სპორტული ოლიმპიადა 2015 წლიდან საქართველოს მასშტაბით 1700 სკოლის გუნდს აერთიანებს. შეჯიბრებები სპორტის სხვადასხვა სახეობაში იმართება. რეგიონული თამაშები 19 აპრილის ჩათვლით გაგრძელდება. გამარჯვებული მოსწავლეები ზონალურ თამაშებში ჩაერთვებიან.